მეგობრებო, მოკლედ მე და კასანჯა ვართ ისევ, აქ ზის კასანჯა აქ და 4000 დოლარი როგორც მოვიგეთ წინა ვიდეოში აპგრეიდერში, კი არა და აპგრეიდში. ხო, დღეს დეპოზიტი გვაქვს ისევ და დაალაიქეთ ეს ვიდეო, რა გამოიწერეთ, პრომოკოდი აუცილებლად გამოიყენეთ ზერონო და როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე გერცხებთ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ ვინც პირველად იქნებით საიტზე. მე ხედავთ ალბათ ჩემ profile pictures, სადაც მესი ჩანს. დიახ, გათამაშება გვაქვს ასევე ორი ცეცხლი ვკიდე ამას, ერთი ამას, 5 დოლარს დადეპოზიტ, სამივეში მივიღებთ მონაწილეობას. კატანჩ. აი ამ кейსმა შენ ძმობას ფიცა ვარ იმ დღეს. ხო, აი დამღუპა. კაზანჩ დამღუპა. მე ბეცლებს ერთხელ დამიგდო, როგორ? ჯესტერში? შევამატებ ჯესტერს. კაი, მოდი გავტესტოთ ჯესტერის. რამდენჯერ გაისროლა, იცი 3000-იანი? 2700-იანი დამიგდო პირველივე გახსნაზე და მერე არაფერი აღარ დავიგდე. კაი, მოდი გავაკეთოთ მაშინ აპგრეიდი, რა ქვია? Favor. Favor. აი ეს кейსი რო გავხსენი ისე დამებასა. კაი, მოიცა ეს წამი. ეს ჯესტერი და რამდენ ჩავდოთ? მე ერთი 600 ისას ვსვამ ხოლმე რა, ნორმალური 600. კაი, აგერ 600 დოლარის 11 ცალი ჩავსვამ ხო? ერთი რამე არ დაუგია. ამ ხო, რა, მე სულ 2-2-ზე ვთამაშობ ძმა, არ მაინტერესებს. პროსტა მოგებაზე ვეთამაშოთ, მოდი. მოგება პირველი მოგება იყოს. მოდი, მოგებაზე ვეთამაშოთ და ვნახოთ რას ვიზოვთ. საკმაოდ საინტერესო არის სხვათა შორის. რა გამოვა ვნახოთ. იმ სკელეტონ ნაიფებს თუ აგდებს იმენა. სკელეტონის ამიღის, ხო, და მე დამიგდო ის ნომადი. ის რა ქვია? ნომადი დამიგდო 2700-იანი. ფეიდი. ოჰო. თორე კაი არ მისცეს. ესე. აი ეს ქვემოთ ძალიან კაია. არ ძღეს 500. აა, აი 500. აჰა, მიდი, დავაი. ის დააგო. Black Pearl, Black Pearl, Black Pearl. Black Pearl-ი აი აჰა, დავაი, მიდი. Black Pearl. აუ, რატო წინ წაიყო ბიჭო ამან? Black Pearl და განავარდება? აჰა, კაროჩე რა. ყველა დაგდებაზე ისმის, ვიღაცა. აუ, ეხლა დაუგდებს ამას რაღაცას და აჰა. ერთ 400-ია, 300. ო, 200. რა იაფია ისე რა? ჯერ იგებთ სხვათა შორის. ვიგებთ, მაგრამ რა ვიცი. შენ არაფერი არ ოპა. მიდი. ნუ სულ ამას ვუგდებ, შეხედე. სკელეტონის დრო ვაფშე არ დაუგდიან. აუ. ჩემთან ესეთი დანები ვაფშე არასდროს მოუქცია მეთქი. მიდი რა. ორივეს დაგვიგდე რა. აჰა. ბიჭო, მარტო ამას უგდებს, რა უნდა ამას? კაი, დააგრებთ, ხო, Black Pearl-ი. შენი, კაი, 260 დოლარი თუ კაი ხარისხია, აა, ცუდი ხარ. შენთან უწევს ეხლა. წესით. ნახე, 700 დოლარი აქვს ამაზე, მგონი 180. მთავარია ამოიღეთ თქვენი თავი მაინც. თუ მოვიგეთ, ხო, აი ხა ბოლოს თუ არ გაუკრიჭა იმას იქ, ხო, მოვიგეთ, მაგრამ. ბიჭო, ეს ბოტები არ უნდა დაიბადო ბას. აბა რა დავიბადო? ის სერიოზული ბოტები უნდა დაიბადო. გააკეთე. აი, მოდი ერთიც გავაკეთოთ, აბა. პირდაპირ იმას ქნი, რიქრეც მეც თუ აი და იქ. ახლა ჩაამატე. ეხლა 12 ჩავსვათ. ანუ რაც მოვიგეთ იმას ჩავსვავ, 700 დოლარს ჩავსვავ. აა add case. შენ მოგებაზე თამაშობ? აი ხა წაგებაზე ვითამაშოთ. 2-2-ზე. ნახე, გააკეთე და ბოტის დამატებას მიეცი. ხო, ვიცი რომელსაც ამბობ. ის ბოტები შედარებით კაი რაღაცეებს დედამიწას. სად არის ეგ? პლანეტას მიეცი. რომელი? ნუ ჩასვი რავი. თუ მინდა აქედან ჩასვი რენდომად და ეხლა ერთს უეჭველი მოაგდებს რომელიღაცას. ნუ. აჰა. წავიდა. ვეღანამ უნდა ყავოს. ნუ შენი დედა ვადი. მოიცა ეხლა წაგებაზე ვთამაშობთ, ხო? წაგებაზე შენ გაწყობს და იმათ არ ხო, ეხლა აქეთ უნდა დაყაროს. მეც ცოტა ავირიე თავი. აქეთ დაყარე, მიდი რა. წეღან ბევრი დავავალ სხვათა შორის მერე, ხო? აჰა. ეხლა დაუგდებს ამას Black Pearl-ს რაღაცას შეხედე. აჰა. ერთი ხო 600 დოლარი ღირს. მიდი, მიდი, ჩვენს დავკიდებ Black, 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 Black. აჰა, აუ ეს თუ კაი ხარჯს დავუგდებ 580 დოლარი ღირს ეს. მაგრამ იშვიათად აგდებს თან. აი რა ჯახი იქით ეხლა. ოჰო. შენ ძალიან ცუდი და იმას სკელეტონი. მიდი. აბა რა. რა აბა რა შეჩემ ერთი იგივეა. აუ ქვემოთ რა სკელეტონი იდო კიდე კაი რომ დააგდე. მის რამდენი გაქვთ აცდენა ეხლა? 500 დოლარი. ნუ 600. 1000. რა 1000? 600. რაღაც დაგიგდო. ჩვენ? ჩვენ რაფერი არ დავა. აჰა, დავაი, მიდი, ბრექფილი $13, მიდი, გთხოვ ამდენ. ნორმ. რა ნორმ? კაია, მაინც ამოქაჩებ. რა ოთხი კეისი დარჩა სულ. აუ ესაც რო არ აგდებს? ერთი წყვეტს ყველაფერს მიდი. Black Pearl-ი გვინდა ყველა პონტში, კარგად. ჩემისა, რამდენი დაყარა? შენ რო არც ერთ ბათქში არ მოგვცა არაფერი. აი. GG. ეს გვინდა ვისვით. აჰა, დააფინიშა ამან. აუ Black Pearl დაგვიდა და ორი ცალი და კიდე დაუგდო ეს ვინ არის? და Black Pearl-ს და არა, ნუ მაინც 1000 არა, ეს ყველაზე ისა. 2000 დოლარი. რამდენი წაიყო ე? 2600. 700 დოლარში. არ გაგიმართლა, აი მოგემართლა უნდა. 26000 გვაქვს აქ. დავატირე. ნუ არ მოგ კაი. ესენი გავყიდოთ. წავედით კეისებში. ეხა ნახეთ რეები. აი Black Pearl იქ ხო არ დაგვიყარე კატანჩი, ეხა უყურე. უნდა ჩაგებუსტო. ოჰო. არ დაუგდი, არა, გადადის იქით. ეს აი 500 დოლარი ეს მეტი კი არა. Upgrade. არა, ბოლო, upgrade ბოლოს. ხო არ დაუგდი არაფერი, ეხა ნახე აქ რეები ვაკეთებ. ფული კი გვაქვს ხრეშივით, მაცადე. საშინელებაა ესეც. არ ღირს ძვირი 50 დოლარი. კაი, აქ არც არ გვიგდებს, აბა აქ. გადადი, მე მგონი ჯობია. ხო, ჯობია ამ ორ კარგი, მოდი ეხა გავხსნათ 175-იანი, აი ეს სამი ცალი. და მერე რამე მითხარი, იმას გავხსნი, რა ქვია, ჯესტერზე, ოღონდ რომელი ქეისი გავხსნა მითხარი. აუ, აღარ გადახვიდე იქით რა. რომელი გავხსნა ჯესტერზე? რომელია კაი? აი ზემოთ ივენთების გამიხსენე. ეს? მეორე. აი. ნუ მოდი დავაგდოთ, მაგრამ აა აქ ისენი არ დე, ისენი არა, რეარი? რეარი აქეთ არის, იქით იწყება, 20-იანში მე მგონი. ნომად ნაიფი რა. სისულელე ვაფშე არც გამოჩნდა. კი როგორ არა დადის ხოლმე აქეთ იქით. არა არ აგდებს. რა, რავი, რას უყურებ, ახლოსაც არ გაუყურებ. ბლადსპორტი რა არის? აი ბოლოა ეს მეტი აღარ მიხსნა. აუ რამდენ მაგარი ეხა. აა ბლადსპორტი ნუ ნუ ხარისხი ექნება ბანძი. მინიმალ არის. კარგი. შენ ზოის რომ აი ეს ქეისი მაგრად ერთი ორჯერ მაგრამ მე დამიგდო იმაში სხვათა შორის და არა აქ. ეს პროსტა გახსნილზე არ კეის ბეთლში დამიგდო, ხო? კეის ბეთლში დამიგდო. კაი, რამდენი გვაქვს? 700 დოლარი გვაქვს. შეგვიძლია რამე ვქნათ კიდე მაცადე. მოდი ეს გავხსნათ 375-ის. აჰა. გადადი. 360 დოლარი. აა, კარგი, მაგრამ ჩვენ ისედაც ბევრი გავხსნით ეს. აი ეს ლაქშერი არ აგდებს. ბიჭო, აი აქ თუ გაუვარდა ამას სხვათა შორის აგდებს ხოლმე რაღაცეები. კაია ეს იმის. აა, ხარისხი ექნება ბანძი. ფაქტორინიო ძალიან კაია. 200 დოლარი. მინიმალ ვერ მოგვცა. ფაქტორ, მაგრამ მინიმალ ვერ მოგვცა ჩვენ. 200 დოლარი. 200 დოლარიანი არის რამე ქეისი? კი უნდა იყოს. დავაი ამის დედას ვატირე, ეს გავხსნათ. ჩადათვალე. გადადი ნეონოირზე. მე მგონი აპგრეიდის დროა ის. რამდენი გვაქვს რა ფული? 1800. მაგარ მინუსში გავსულვართ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ორჯერ მე დაჟე ძალიან ის შემილია ეხა ვქნა, მაგრამ თან მინდა თან არა. რა რო გაკეთო და რა მებეთრით რა? ჰა? აუ, რამდენი რაღაცა მაქვს ბიჭო აქ. დავაი პირველი. კაი, პირველი ვიცი სად დავარტყო სატო. ორი იქსი. სად ააგდო აღარ მახსოვს. ქვემოთ დააგდო მარჯვენა მხარეს. მშვენიერი. პირველი წარმატებული იყო. ეხლა აბა ეგ ორი გავუშვი ხუთზე, ორი. მარტო ორი და ხუთზე მარჯვენა. იმიტომ რომ ორჯერ ვერ რაღაც ჩქარი იყო. აუ მარტო. წევს. მარჯვნივ დააგდო. მაგრამ ისე არ დააგდო და აუ ორი იქსი არ არა როგორ არა? არა, არა. აქ არის ორი, აქ არ არის ორი იქსა რაღაც. არა, უფრო ზემოთაა. აღარ მახსოვს. 40%-ია. აი ამ. აა დავარდა. ეს დავარდა. ორჯერვე მან დავაგდე. კაი, ორჯერ თუ აქ დავაგდე, ეხლა ჩვენ ნახე რა უწევს ამას კაზანში. ეს და ეს, ესე უწევს აი აქ. არა, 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 კიდე აქ დავარდა. რა მნიშვნელობა აქვს, მარცხნივ დავარდა. მარცხნივ. 1800 დოლარი გვაქვს. ეს რო ჩვენ ეხა 6000-ში დავაუპგრეიდოთ. რამდენია 6000-ში? ვნახოთ. 27. თან სულ აქ დააგდო. კაზანჩ, ეხა ისევ გიყურებ მე შენ და მითხრა ნელა უნდა დატრიალდეს. სწრაფად არ დატრიალდეს. ნელა დატრიალდა ძალიან. 10x იყო, არა, არა. აა, ხო როგორ არ იყო 10x იყო? ვახ. აქაც Dragon Lore დავაგდე. მოგება ხო ეს? აბა რა არის, 6000 დოლარი გვაქვს ხალხო. აი ესე კაიფი. 11 წუთია ბიჭო ვიდეოს ვიღებ, წავედი ხალხო. პრომოკოდ ზერონო. აქ როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხავთ 10% 50 ცენტს გაჩუქებთ და გათამაშება, სადაც შეგიძლიათ მიიღოთ აი ამ სამი სკინის გათამაშებაში რენდომად არის დეპოზიტის დროს 5 დოლარს თუ დეპოზიტებთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას. ცეცხლებს კი ხედავთ როგორ უკიდიათ. დღეს დაგემშვიდობები და მომავალ ვიდეომდე პაკა. აუჩა.